ცენტ კანთიადის სტუმრებს კავშირ ჩვენი ბავშვების დამფუძნებელი თამარ მარგიშვილი და ამავე კავშირის წარმომადგენელი ლია ტაბატაძე ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის ოქტომბრის თვე მსოფლიოში იწოდება დაუნის სინდრომის ცნობადობის ამაღლების თვე და წელს პირველად კვიდრდება ოქტომბრის თვე ამავე მიმართულებით ჩვენთანაც საქართველოშიც თამარ პირველი შეკითხვა თქვენთან მექნება აი მთელი თვის განმავლობაში რა ჩატარდა თუ არა რაიმე ღონისძიებები ამ თემაზე და ვიცით რომ 31 მაისში დაგეგმილია დიდი ღონისძიება ამაზე მოგვიანებით ვისაუბროთ არანაირი ღონისძიება არ ჩატარებულა პირველი იქნება 31 ოქტომბერს გასაგებია მთელი თვე რადგანაც პირველად არის საქართველოში ამიტომ ასეთი ცირე მასშტაბით შეიძლება ითქვას მომავალში ალბათ გაფართოვდება ხო მასშტაბში ჩავატარდება იმედი გვაქვს რომ შემდეგში შევძლებთ რომ რამოდენიმე ღონისძიება მაინც დაიგეგმოს აი ზოგადად რომ გითხრათ თქვათ ვისი მხარდაჭერით ვისი პატრონაჟით ხორციელდება ეს პროექტი და რა ვითარებაა საერთოდ ამ კუთხით საქართველოში საინტერესო იქნება ჩვენი ტელემოყვარულებს ცხადე ჩვენთვისაც ეს პროექტი ხორციელდება საქართველოს ეროვნული მუზეუმის მხარდაჭერით და დიასპორათა სამინისტროს მხარდაჭერით. მიზანი პროექტისა? ცნობადობის ამაღლება, გამიცანი ქვია პროექტს. Გვინდა რომ გავაცნოთ საზოგადოებას, გაიცნონ დაუნის სინდრომის მქონე მოზარდები და ერთად ღონისძიება იქნება, ერთად დახატავენ, შექმნიან ნახატებს და ამით მოხდება გაცნობა. მართალია ერთი ღონისძიება, მაგრამ როგორც ინფორმაციიდან შევიტყვი, საკმაოდ მასშტაბური, ამაზე ცოტა მოგვიანებით. ალია, თქვენ მინდა გკითხოთ, საერთოდ როგორი არის დაუნის სინდრომის მქონე ბავშვების უფლებრივი მდგომარეობა დღეს საქართველოში? Და რამდენად განსხვავდება თქვენ ევროპის ქვეყნებისგან? Იქ როგორია მათი მდგომარეობა და ჩვენთან როგორია? მოგახსენებთ, დაუნის სინდრომის მქონე ადამიანთა უფლებრივი მდგომარეობა დაახლოებით ისევეა, როგორც ზოგადად შეზღუდული შეძლებების მქონე ადამიანთა უფლებრივი მდგომარეობა საქართველოში და ალბათ ყველას მოგეხსენებათ, რომ არ არის კარგად. Ანუ ძალიან ხშირად ილახება მათი უფლებები და ზოგადად უფლებრივი მდგომარეობა საქართველოში მოისუსტებს ყველა ადამიანის და მათ შორის მათიც. Შარშან დეკემბერში მოხდა გაეროს შეზღუდული შეძლებების მქონე ადამიანთა უფლებების კონვენციის რატიფიცირება საქართველოში, რაც უკვე ქვეყანას ავალდებულებს, რომ დაიცვას შეზღუდული შეძლებების მქონე ადამიანთა უფლებები, თანაბარი უფლებები ყველა როგორც ნებისმიერი ადამიანის და ნელ-ნელა ვფიქრობ, რომ გამოსწორდება ეს მდგომარეობა. Და მთავარი პრობლემა ჩვენ ის გვაქვს ზუსტად, რომ ცნობადობის პრობლემა გვაქვს საზოგადოებაში და ამაზე მუშაობს ჩვენი ორგანიზაციაც. Ზოგადად შეზღუდული შეძლებების მქონე ადამიანების ცნობადობის პრობლემა და მით უმეტეს დაუნის სინდრომის შემთხვევაში. ამიტომაც არიან სტიგმატიზებულ ჯგუფად დღემდე, ხო? დღემდე არის ყველაზე მეტად სტიგმატიზირებული ჯგუფი სამწუხაროდ. Მე პირადად ხშირად მეკითხებიან ხოლმე, რომ თქვათ, იმიტომ რომ იციან, რომ პრობლემა არ აქვს ჩემთან ურთიერთობაში, თქვათ, რომ დეტალურად გამომკითხონ და ისეთ დეტალებზე მეკითხებიან ხოლმე, რომ მე თვითონაც მიკვირს, რომ როგორ ეს არის ცოდა. მაგალითად, თქვათ, ჩვენი მაყურებლისთვის რო უფრო. მაგალითად, აი რა არის მიზეზი, თქვათ, დაუნის სინდრომის მქონე ადამიანი, რომ იბადება დედის ბრალია თუ რაღაც გენეტიკურია თუ მემკვიდრულია თუ, ანუ არიციან. ის რომ გენეტიკურია. Თან ესეთი კითხვები, ანუ საკმაოდ ისეთი პირებისგანაც მოგვისმენია, რომ უნდა იცოდნენ. უნდა იცოდნენ. Მე როგორც ვიცი, ქავტოლია, ყოველ 800 ბავშვში, ხო, ერთი იბადება დაუნის სინდრომის. Კი, სტატისტიკით ასეა. Და ჩვენი საქართველოს მასშტაბით როგორ არის, ანუ თუ არის სტატისტიკა? ოფიციალური სტატისტიკა არ არსებობს. Ჩვენ როცა დაგვჭირდა მონაცემები, მივმართეთ ლაბორატორიებს, ვინც ამ ანალიზს, გენეტიკურ ანალიზს აკეთებენ, რის შედეგად დგინდება. აი თვითონ კავშირში ბუდიში კერძო. აი ვინ არიან გაერთიანებული თვითონ კავშირში მშობლები, ვისაც ყავთ თქვა დაუნის სინდრომით ბავშვები თუ სპეციალისტებიც? აი საინტერესოა. ჩვენთან არიან გაერთიანებულები როგორც მშობლები, ასევე სპეციალისტები და სახელიც ესეთია გრძელი, ანუ კავშირი ჩვენი ბავშვები მოკლე სახელია და ქვია დაუნის სინდრომის მქონე ბავშვთა მშობელთა და პროფესიონალთა კავშირი. Და უკვე 19 წელია რაც არსებობს ეს ორგანიზაცია და საკმაოდ ბევრი პროექტებია უკვე ჩვენს ისტორიაში, თარგმნით ლიტერატურას, ვამკვიდრებთ სხვადასხვა მსოფლიო დღეებს, ღონისძიებებს ვაკეთებთ, ცნობადობის ამაღლებაზე ვმუშაობთ, ადვოკატირებაზე პრობლემების.
გამოვეცით ისეთ საჯირო ლიტერატურა მშობლებისთვის, მაგალითად როგორიც არის სრული მოტორული უნარჩვევების განვითარება, როგორ ვასწავლოთ კითხვა დაუნის სინდრომის მქონე ბავშვს, ანუ არის სხვადასხვა სპეციფიკური მეთოდები, რომელიც სამწუხაროდ ქართულ ენაზე აქამდე არ იყო. Ასევე პრობლემა გვაქვს სამედიცინო მეთვალყურეობის კუთხითაც. Da, გავაკეთეთ ამერიკული პედიატრიქსის მიხედვით, ჩვენი ქართული სპეციალისტები ვამუშაობდა ჩვენი პედიატრები და შევქმნით გაიდლაინი პედიატრებისთვის 0-დან ზრდასრულობის ხანამდე, ანუ 21 წლამდე სამედიცინო მეთვალყურეობის მთელი ცხრილი არის გაკეთებული, რომელიც მეორე პროტოკოლის სახით შეიქმნა და სამწუხაროდ ჯერ არ არის განხილული ჯანდაცვის სამინისტროს მიერ და ველოდებით დღესე რომ ეს პროტოკოლი დამტკიცდეს ოფიციალურად, რომ ამით იხემძღვანელო სავალდებულო რო იყოს პედიატრებისთვის. Სტიგმა გაიჟღერა ხო ამ სიტყვამ ჩვენი საუბრისას. ქალბატონ თამარმა ბრძანა წეღანდა, რომ ერთადაც დაგჭირდა ჩვენ სტატისტიკა, სამწუხაროდ არ არის აქაც ისეთი ვითარება, რომ ხელ მისაწვდომი იყოს ეს. აი ხომ არ არის ეს მშობლების, აი მაპატიეთ ამას რო ვამბობ, მაგრამ მშობლების ერთგვარი კომპლექსიც. უბრალოდ მათ არიციან და მე შემხედრია ასე გარშემო, რომ მალავენ აი ამას. ამ დროს როდესაც პირიქით მშობელი უნდა ცდილობდეს საზოგადოებაში თავისი შვილის ინტეგრირებას, ხო? აი რატომ ხდება ეს? ალბათ ესეც არის დაბალი ცნობადობის ბრალი, ხო? აი ამ კუთხით რასაკეთებს მინდოდა მეკითხა თქვენი ორგანიზაცია, რომ ზოგადად საზოგადოებაში და მშობლებში, რომელსაც უკვე ყავთ ასეთი შვილი, გაიზარდოს ცნობადობა აი ამ კუთხით, თუ რა უნდა გააუკეთოს თავის შვილს და როგორ უნდა იცხოვროს ამ სამყაროში თავის შვილთან ერთად. თავისთავად სტატისტიკის არარსებობა მშობლების ბრალი არ არის, აქ სხვა რაღაც პრობლემებია. და მეორე კითხვაზე რაც დამისვით, მთავარი პრობლემა პირველ რიგში, როცა დაუნის სინდრომიანი ბავშვი შეეძინება ადამიანს, ძალიან უჭირს მიღება ისეთის, როგორიც არის. აი პირველი ნაბიჯია, რასაც ჩვენ ურჩევთ, რომ უნდა მიიღოს ისეთი, როგორიც არის, ისეთი უყვარდეს და მერე ყველანაირი პრობლემა იხსნება ასე თუ ისე. Როცა შენ გიყვარს შენი შვილი, ახერხებ რომ ყველაფერი გაუკეთო იმისათვის, რომ ის განვითარდეს შესაძლებლობის ფარგლებში და ისეთი ბედნიერად იგრძნოს თავი, როგორც სხვა ბავშვები გრძნობენ თავს ბედნიერად, როცა გარშემო სიყვარულია, მშობლები ეხმარებიან, არსებობს ადრეული განვითარების პროგრამები, ჩართავ ადრეული განვითარების პროგრამაში ბავშვს. Ამას დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ თავიდანვე იმუშაოს მშობელმა ბავშვზე. მიყავს ჩვეულებრივ ბაღში, საჯარო ბაღში, სადაც თავის თანატოლებთან ერთად ვითარდება და შემდეგ სკოლაში ჩემი შვილი არის 9 წლის და სწავლობს საჯარო სკოლაში, დაუნის სინდრომი აქვს 21 სკოლაში, მესამე კლასშია და ძალიან ბედნიერია, ძალიან უყვართ კლასელებს, მასწავლებლებს. დარწმუნებული ვარ და მე ვიცი, რომ ეს ბავშვები კიდე საოცარ სიყვარულს გამოხატავენ ადამიანების მიმართ, ზოგადად სამყაროს მიმართ. რაღაცა აქვთ ეს თვისებები, ხომ და მეთანხმებით თქვენ თავად ყავთ ასეთი შვილი? დიახ, სხვანაირები არის, რაღაცა განსაკუთრებული, რაღაც განსაკუთრებული, ვიცი თან ყოველთვის შვილი არ გიბრუნებს იმ სითბოს, ნუ თლათ ისე არა როგორც გინდა. ეხა მე ერთი შვილის დედა არ ვარ, სამი შვილი მყავს. აი ორმაგად სამაგად გიბრუნებს სითბოს, აი პატარა სითბოს გაიღებ და სამაგად. ეს ძალიან ლია, თქვენ ახსენეთ, რომ გაიდლაინები შეიქმნა სპეციალურად პედიატრებისთვის. გასაგებია, ეს პროგრამები არსებობს, სადაც ვთქვათ, შეიძლება ჩართო დაუნის სინდრომის მქონე ბავშვი, მაგრამ აი პედიატრები ზოგადად რამდენად მომზადებულები არიან ასეთ ბავშვებთან ურთიერთობისთვის? იქიდან გამომდინარე, რომ მშობელთა ორგანიზაციამ შევქმნით გაიდლაინი პედიატრებისთვის, თუ ლოგიკურად ვიმსჯელებ, ძალიან ცუდად არის საქმე. იმიტომ რომ უმრავლესობამ ძირითადად არიციან რა ასაკში რა საჭიროებები უდგათ მათ სამედიცინო, რომ ამა თუ იმ ასაკში ამა თუ იმ გართულების პრევენცია მოხდეს, რომ რაღაცა ვთქვათ არის რისკები, რომ თვალზე ქონდეს პრობლემები, სმენაზე ქონდეს, ფარისებრი ჯირკვლის კონტროლია რაღაც ასაკში ყოველთვის საჭირო. ანუ როცა ეს პედიატრმა იცის, ამის პრევენცია ხდება და იქიდან გამომდინარე, როცა ჯანმრთელობის მდგომარეობა არის სტაბილურად კარგი, განვითარებაც კარგად მიმდინარეობს და როცა ჯანმრთელობა უკანა პლანზეა, შესაბამისად განვითარებაშიც პრობლემებია. Da, ამიტომაც იძულებულები გავხდით, იმიტომ რომ ზოგჯერ მე მქონია ეს შემთხვევა, რომ
ექვსი თვის იყო თუ არ ვცდები ჩემი გოგონა პედიატრთან და ტაში დაუკრა რაღაც ბავშვი. ვაიმე ტაშს უკრავს. შოკში ჩავარდი, ნუ პედიატრი რომ ამას იტყვის ხო და ეგ კიდე არაფერი მთლი გენეტიკოსი გვერდშია რომ პირდაპირ ესე მითხრა რამდენიმე დღის იყო მაშინ ბავშვი ანალიზი რომ გაუკეთეთ რომ არაფრის იმედი არ ქონდა თუ დიდი დედა იცნოსო რა ამისგან არაფერი არ გამოვაო და ანუ რას ქვია დიდი დედა იცო დღესზე იმი აქვს სხვა შორს ბაღში დადის 4 წლისა და აქტიურად ჩართულია ყველაფერში მეგობრები წყავს და ძალიან ყოჩაღი ბავშვია და ასე რომ ამ სტერეოტიპებს და მითებს კიდე სპეციალისტებიც არ უნდა აღრმავებდეთ და ამღარებნე რა თქმა უნდა. რაც არის ხალხში ისედაც. ამიტომ ვართ იძულებულები მშობლები ან ხშირად ქონია შემთხვევა რომ აი ნათესავს ვიღაცებს უთქვათ რომ რა არისო ამაზე რომ ამდეს ლაპარაკობ რომ გიხარიაო რომ ეგეთი შვილი ყავს. ანუ განაგ ვიხარია კი არა და ნუ ვის უხარია სიტყვაზე ყოველას ურჩევნია რომ იყოს თქვათ ნორმალური სიტუაცია მაგრამ ამითი ჩვენ უბედურები არ ვართ და შეიძლება სხვაზე მეტად ბედნიერებიც კი ვართ მართლა ბედნიერები ვართ ჩვენ შვილები რო ყავს და ვერ წარმომიდგენია რომ სხვა იყოს მის ადგილას და ეს არ იყოს ჩემი შვილი უბრალოდ ჩვენ გვინდა რომ საზოგადოებას სწორი ინფორმაცია მივაწოდოთ ადეკვატური იმიტომ რომ ჩვენ ვართ ის ძალა მშობლები რომლებიც ბევრ ცვლილებებს გამოიწვევს იმიტომ რომ ჩვენ შვილებს არ შესწევთ იმდენი ძალა რომ თავისი თავი დაამკვიდრონ ისე თუ ჩვენ არ შეუწყობთ მათ ხელს ბუნებრივია და ამიტომ ჩვენ შობლის როლი არის განუსაზღვრელი და ალბათ რა თქმა უნდა ვერავინ ვერ შეცვლის აი გარდა იმისა რომ დღეს საუბრობთ რომ ეს ყველაფერი იმართება იმის გამო რომ საზოგადოებაში ცნობიერებას ცნობიერების ამაღლებას შეუწყობს ხელს აი კიდევ რა შეუწყობს აი ასეთი ბავშვების საზოგადოებაში ინტეგრაციას ხელს აი რა უნდა გაკეთდეს თქოს იგივე სახელმწიფო მხრიდან თქვათ საუბედუროთ ჩვენ საუბარი დაიწყეთ სწორედ იმით რომ შეზღუდული შესაძლებლობის ქონე ბავშვების მდგომარეობა ჩვენს ქვეყანაში დღეს მსოფლიო მოთხოვნებს ვერ პასუხობს საუბედუროთ და ძალიან ბევრი რამე არის ამ კუთხით გადასალახი და დასაზღვრელი კიდევ რა უნდა გავაკეთოთ ამისათვის სახელმწიფო პირველ რიგში უნდა დაიცვას უფლებები. როდესაც უფლებები არის დაცული ადამიანის, მაშინ ელნელა გვარდება ყველაფერი და უნდა დააკმაყოფილოს ის საჭიროებები, რაც მათ აქვთ. ჯერ პირველ რიგში სტატისტიკა არ აქვთ, ეს უკვე იმაზე მეტყველებს, რომ არ აინტერესებს სახელმწიფოს, ან არ სჭირდება. რომ დაითვალოს, იმიტომ რომ ალბათ დიდი ზარალი არ მიადგეს მერე ქვეყანას, არ ვიცი რატო არის ასე. ანუ პირველ რიგში ზუსტად ეს უნდა გაითავისონ და ჩვენი პროექტი ზუსტად ამას უკავშირდება, რომ გვინდა სახელმწიფო პირების ჩართულობა, რომ უშუალოდ გაიცნონ და როდესაც პირადად იცნობ ადამიანს, უფრო სხვა დამოკიდებულება გაქვს მერე მათ დამი. ანუ ჩვენი ინტერესი ზუსტად ეს არის. და რაც შეეხება ღონისძიებას, რომელიც 31-ში გამართება, ამაზე გაკვირთ თქვით, მაგრამ აი უფრო კონკრეტულად, ვინ არიან ჩართული, ვინ გეხმარებათ, ვინ იღებს მონაწილეობას, აი ყველაფერი საინტერესოა ჩვენი მაყურებლისთვის. ანუ ზოგადად ამ პროექტის იდეა დაიწყო იქიდან, რომ ჩვენ ამ ზაფხულს მოგვიწია ერთ-ერთ პროექტთან დაკავშირებით დიასპორის მინისტრთან შეხვედრა და აღმოჩნდა, რომ ჩვენ დიასპორის მინისტრი ძალიან კარგად ხატავს. და თვითონ მისგან წამოვიდა იდეა, რომ მოდი რაღაცა ერთად გავაკეთოთ, როდესაც მე შევძლებ მოსვლას სხვა სახელმწიფო უწყებებსაც ჩავრთავთ, რომ ერთად დავხატოთ და რაღაცა ერთობლივი პროდუქტი შევქმნათ. ჩვენ შარშანს ჰქონდა რაღაც პატარა გამოცდილება, ასოციაცია ერთად ხელმძღვანელობდა ამ პროექტს, როდესაც ხატრებს და ბავშვებს ერთად ვახატინეთ. და ვიფიქრეთ, რომ რადგანაც ამაში უკვე გამოცდილება და წარმატება ქონდა, რატომაც არა რომ ერთად დახატონ, იმიტომ რომ ჩვენ შვილებს ეს შეუძლია ძალიან კარგად. და აქედან წამოვიდა იდეა, ეროვნული მუზეუმი დაგვთანხმდა ამ ყველაფერზე, დაგვითმოს სივრცე ეროვნულ გალერეაში მათი მხარდაჭერით. გაკეთდება 31 ოქტომბერს ესეთი ღონისძიება, ანუ სახელმწიფოს პირველი პირები, ან მინისტრის მოადგილეები, ან რამდენიმე მინისტრი მობრძანდებიან 31-ში ჩვენ ბავშვებთან ერთად და პროფესიონალ მხატვრებთან ერთად მათი დახმარებით დახატავენ ერთობლივ ნახატებს, რომელიც შემდეგ გამოიფინება 3 დეკემბერს. 3 დეკემბერი არის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანთა უფლებების საერთაშორისო დღე და ამ დღეს ვამთხოვთ ამ გამოფენას. და შემდეგ გვინდა რომ ეს ყველაფერი მარტის თვეში გამოიფინოს საქართველოს რამდენიმე ქალაქში. 21 მარტი არის საერთაშორისო დღე. კი, რადგანაც 21 მარტი არის დაუნ სინდრომის მსოფლიო დღე და გვინდა რომ მარტის თვეში ეს ყველაფერი უფრო მასშტაბურად. ჩვენთან აღინიშნება ხოლმე 5 ჯერ აღინიშნა უკვე ხო? 5 წელი აღინიშნება.
Ehla ikneba mehute celi ჩვენთან და ჩვენი ორგანიზაცია თავიდანვე anu ჩვენ თანაშრომლობ Down Syndrome International-ი არის ესეთი საერთაშორისო ორგანიზაცია რომელიც დაამკვიდრა საერთოდ ეს დღე და გაეროში როდესაც მოხდა ამ დღის ოფიციალურად დაამკვიდრება საქართველოს წარმომადგენელი ელჩი ვინც იყო მაშინ კახალომაია ჩვენც მივწერეთ და ვთხოვეთ რომ ერთი ხმა საქართველოსაც მიეცა და რა თქმა უნდა დაადასტურა და მისცა anu ჩვენც მივიღეთ ამ დღის დაამკვიდრებაში მონაწილეობა და მას მერე ერთად აღნიშნავთ და ყოველწლიურად მესიჯები დგება ხოლმე ამ საერთაშორისო ორგანიზაციის მიერ, რაზეც არის აგებული მთელი ეს კამპანია 21 მარტის. Მაგალითად, პირველ წელს იყო მინდა სწავლა, მერე იყო მინდა მუშაობა, შარშანი იყო მინდა სრულყოფილი სამედიცინო მეთვალყურეობა და ჩვენც ვცდილობთ, რომ ამ ყველაფერში ზუსტად ამ მესიჯის გარშემო ვიტრიალოთ და აქტივობებიც ამაზე იყოს მორგებული. Წლემანდელი მესიჯი ჯერ არ არის განსაზღვრული და მერე დავადგენთ როგორ. ჩვენ გვინდა რომ გულწრფელად გისურვოთ თქვენ წარმატებები და მადლობა აი ამ აქტიურობისათვის პრინციპში სხვანაირად როგორ უნდა იყოს. Არა, ალბათ თქვენ ამას ფიქრობთ, როგორ შეიძლება არიზრუნოს პირველ რიგში მშობელმა შვილზე და შემდეგ საზოგადოებაზე, საზოგადოება რომელიც მართლაც არაფრით არ განსხვავდება ჩვენგან. Ჩვენ იმედი გვაქვს რომ ვივარაუდოთ თქვათ, არავინ არ ვიცით რა იქნება მომავალში, მაგრამ თქვათ მომავალ წელსაც რომ შევხვდეთ ჩვენ ერთმანეთს, გაცილებით ნაკლები პრობლემა იქნება ამ კუთხით და გაცილებით მეტი ნაბიჯი იქნება სასიკეთოდ გადადგმული. Მე მინდა დამშვიდობებისას წავიკითხო პრესანონსში ამოვიკითხე და მინდა ეს მაყურებელმაც იცოდეს, ამაღელვებელია და რაღაცა ძალიან დიდი შთაბეჭდილება მოახდინა ჩემზე. Გამიცანი, ასე ქვია, ხო, ამ პროექტს და მოდი წავიკითხოთ. Გამიცანი, ამ ქვეყნად ყველა 800 ბავშვი ერთი დაუნის სინდრომით იბადება. Მსოფლიოში ნებისმიერ ადამიანს შეიძლება ეყოლოს შვილი დაუნის სინდრომით. Იცოდე, დაუნის სინდრომი დაავადება კი არა, გენეტიკური ცვლილებაა. ცხოვრებაში მე ისეთივე უფლებები მაქვს, როგორიც შენ. Ამიტომ ჩემი უფლებები ისევე უნდა იყოს დაცული, როგორიც შენ. ნამდვილი მეგობრები არ ითვლიან ქრომოსომებს. იცი, ჩვენ შორის მეტი მსგავსება, ვიდრე განსხვავება. Genialuria. Ძალიან დიდი მადლობა. Ძალიან მადლობა თქვენ. დიდი მადლობა, ყველასთვის ცნობილია რომ ექოსკოპიაზე როდესაც მიდის ქალი, სადღაც 12 კვირაზე თუ არ ვცდები, ჩანს დაუნის სინდრომის მოკლედ რომ ბავშვი დაიბადება დაუნის სინდრომით და თქვენ ხართ მაგალითის მიმცემი ქალბატონებისთვის, ვინც გადაწყვეტს ხოლმე რომ სამწუხაროდ ეს ბავშვი მუცელში მოკლას. Ნამდვილად ყოველს მოუწოდებთ, რომ არც მუცლად ყოფნის დროს თქვენ შვილზე უარი და მით უმეტეს დაბადების შემდეგ ეგეთებიც ხდება სამწუხაროდ. Და ყველა დედას მოუწოდებთ ამისკენ, რომ არ დატოვონ თავიანთი შვილები და არ მიატოვონ. ტარანტელს გისურვებთ, სასიამოვნო იყო თქვენთან შეხვედრა. Სიუჟეტს შემოგთავაზებთ, როგორ იღებენ ფილმს ჰოლივუდში ამის შესახებ, ავთო გვასალია მოგითხრობთ.